მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ აროს არხის სტუმრებოთ აროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები წითელი და შავი ბრილიანტები ასე თემაზე მისი სურვილი ურთიერთობის აღდგენა მისი სურვილი რომ დაბრუნდეს ამ ურთიერთობაში და ნახოთ აბა მისი მონატრება და ეს ყველაფერი როგორ ჩანს წითელ და შავი ბრილიანტების მიერ ნახოთ დარჩით ვიდეოს ბოლომდე ვისაც აინტერესებს ეს თემა გამოიწერეთ აროს არხი თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული რამდენად ღირს ამ ურთიერთობაში დაბრუნება მოდით ნახოთ თავიდან შევეკითხოთ ესე იგი როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას აქ ამოვიდა ცხრიანის მონეტები რომელიღაცა ხართ მარტო და ამ მარტოობას ძალიან განიცდით, ეს ურთიერთობა გააფუჭა მესამე პიროვნებამ. აი ეს ურთიერთობა გააფუჭა მესამე პიროვნებამ. შორიდან გიყურებთ. ეს არის შური მესამე პიროვნების მხრიდან. აი წერია კიდევაც აი აქ არგანის ქვემოთ. ეს არის ჩარევა. მესამე პირის ჩარევა ურთიერთობაში. Problemebi șignit, aiam urtiertoba și gahviva, aiam mesame pirovnebam, ragața informație, ragața enis mit an mod anit, da, nu ragața nairat aherheps, aiam urtiertobis gafucebas. Vnahotaba și vechit hoterti. Când ceapi crebul pirovnebis grznobat, mai smimart, socorhedas, es pirovnebari seriozul licit, ai ragața dit dros. Arut mops, ai amurtiertobaze pics, ramdenta ceilba, tavisi sakme dazaraldes. Ezar sakmian pirovneba, da? Ragaz, esrom gamuak des tavis sakmes, ish sakme chamoishleba, tavisi finansul sakmes voliskomp, kariera voliskomp. Amitom vnahot ehla rahteba, ezegi, ai am adamianis, uradrebis mirmahteba, ez ragazebi, mesame pirois chareva, da, tven shoris, ai ragaze zed ganhetkilebis. Განხეთქილება წარმოიშვა რა ურთიერთობაში ასე ვთქვათ. Ესე იგი აქ რა ხდება? Სამიანის მონეტები, სამიანის მონეტები. Დახმარება, დახმარება, ეს შეიძლება ფინანსური დახმარება იყოს, პრობლემის მოგვარება კარიერაში, სამსახურში. თქვენი შეხვედრა ჩანს. თქვენი შეხვედრა ჩანს იმ მესამე ძალიან ისეთი ai mavne adamiani, vis mesame vigatsa, romelis aiak chans, mavne, romelis arunda rot kvenertati ot, magram tkveni shekhvedra maits mokhteba, tkveni shekhvedra ai aseti aris. Gulshi qavt ertmaneti pirdapir, ai gulshi, masat zalyan uqvarxart, tkvens zalyan giqvart, ertat gindat qopna. Siqvaruli, rotsa aris zlieri, kho? Calse de mama căci ăla periari dazilevadi, ovela, ovela da marțhteba. Tuzis monet ebi chans, didi si harul chans, pinasurim hare, pinasurim hare chans, gamarjueba chans, aiam caci sakmienobaši. Kidev da kidev, nagat zalian zetit armateba chans, pinasurim, indagit hrat, arierul, pinasurim, aiam caci smhares. Შეიძლება იყოს ეს დაწინაურება, ხელფასის მომატება, რაღაცა ხელმძღვანელი პიროვნება, ხელმძღვანელი გესმით, აი სადღაც დაწესებულებაში თუ რაღაც აი ამ დაკვარი. Აბა შევეკითხოთ ერთი პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. Თქვენი ერთად ყოფნის, იმდენი კარგი არკანი ამოვიდა, რომ ესენი უნდა ჩავაბრუნო უკან და ხელახლა დაგუსვა შეკითხვა. Ესე იგი, პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Tkveni amovarda es argani. Tkveni ertad qopnis perspektiva. Ak chans rom zalyan seriozulat vigatsa ushlis khels am urtiertobas, ai zalyan seriozulat. Tkvens urtiertobas vigatsa ushlis khels. Iqavit phizlat, ilaparaket chota tkvens bedinierebaze, damijeret amodis vigatsa pirovneba. Tkven khar chuashi, gachvenot. Გაითვალისწინეთ ახლა ჩვენ რისთვის ვშლით ტაროს. Აქეთ ემოციური გარღვევა, აქეთ ეს მესამე პიროვნება, ნახეთ როგორ შორიდან დგას და გიყურებთ. შუაში კი თქვენ. შუაში თქვენ. აი ესეთი სიტუაცია. Მოდით ახლა მე მინდა ვკითხო.
როგორ უნდა მოიმოქმედოთ? რა უნდა მოიმოქმედოთ თქვენ? რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ გადაარჩინოთ ეს ურთიერთობა? Მოდით ნახოთ და ახლა სხვა ტაროს შევეკითხოთ. Რა უნდა მოიმოქმედოთ თქვენ, რომ გადაარჩინოთ ეს ურთიერთობა? აბა შევეკითხოთ ერთი სხვა ტაროს, ტარო რაიდერ ვეიც. ნახოთ. Aha, აქტივობა ჩანს, აუცილებელია ეს აქტივობა. Ჩათვალეთ, რომ ეს არის აუცილებელი, როგორც მკურნალი ურთიერთობის. Თქვენ შეძლებთ ამ ურთიერთობის შენარჩუნებას, იმიტომ რომ აქ ამოვიდა მაგი. აი, პირველი არკანი და ათიანის კვერთხებთან ერთად. Აი, ესეც აძლიერებს აი ამას. Ჯადოქრის, ფაქტიურად ეს არის ჯადოქარი. Მაგიური ადამიანი, რომელსაც შეუძლია ბევრი რამე. Თქვენ შეგიძლიათ ამ ურთიერთობის გადარჩენა. Ну, არ ვიცი რა მეთოდებით. Ლოცვით ალბათ. Ლოცვით, კი ბატონო. Აბა ნახოთ, როგორ შეინარჩუნებთ თქვენ ამ პიროვნებას, რამდენად შეინარჩუნებთ, კი ბატონო. აი ამ მატერიალურად ძლიერ მამაკაცია საუბარი. Რომელიც ძალიანაც არის გადართული თავის საქმიანობაზე. Რომელიცაც პრიორიტეტული არის აი ეს კარიერული საქმიანობა. Თქვენ შეინარჩუნებთ ამ პიროვნებას. Რამდენად იმსახურებთ თქვენ ამ პიროვნებას, ნახოთ. Რამდენად თეთა. ესე იგი, ისეთი ადამიანი ჩანს. Არაერთხელ მითქვამს, ეს არის ჩემი საყვარელი არკანი. ეს არის შესანიშნავი მამაკაცი თავისი სერიოზულობით. Მას არ უყვარს გართობა. Თუ მას ეყოლება შესაფერისი მეუღლე, ის არასოდეს ხვისკენ არ გაიხედავს. არასოდეს. Ქალს აფასებს პატიოსნებით, როგორც ოჯახის დედას, აი ესე, როგორც მეუღლეს, აი ასე აფასებს ქალს თავის მეორე ნახევარს. Ასე რომ ეს კაცი, ეს მამაკაცი არის სერიოზულზე სერიოზული. Არის წარმატებული ფინანსურად, კარიერულად, მეფეა. მეფეა ხალხო, ეს არის მონეტების მეფე. ვნახოთ ახლა წყალქვეშა დინებები. Მე ამას ახლა ხელს არ მოვკიდებ, აი ეს 4 არკანი იქნება აი აქ ცალკე. წყალქვეშა დინებები, ნახეთ აქაც ეს ამოვიდა, ეს მიყურებდა და ეს არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ. ეს არის საკურთხეველი. საკურთხეველი, აი არ ვიცი. 100% ახლა თავს ვერ დავდებ. 100% არაფერში არ არის ხო გარანტია და აი რაღაცა 90%-ს აი ვამბობ მე დანამდვილებით რომ ეს ურთიერთობა აი დაოჯახებით დაგვეგვინდება. Მოდით ვნახოთ ახლა აი წალქვეშა დინებები არ მომეწონა მესამე პიროვნება რომელიც ერევა ამ ურთიერთობაში. ახლა ვნახოთ. Მესამე პიროვნება ცუდად რო ერევა ამ ურთიერთობაში, შევეკითხოთ ერთი რა უნდა. Მესამე პიროვნება ცუდად რო ერევა ამ ურთიერთობაში. ეს პიროვნება გადის. Გადის, იმიტომ რომ წარსულში ჩანს. ეს პიროვნება ვერაფერს ვერ აკეთებს, ფაქტიურად ნადგურდება. თქვენი სიყვარულით, თქვენი კარგი ურთიერთობით ბოროტება მარცხდება. ეხლა არ გეგონოთ რომ რაღაცა ინდური ფილმივით, რაღაც ინდური ფილმის სიუჟეტს ვყვებოდე. Არა, აი ნახეთ, აი აქ ესე ჩანს. მარცხდება, მთავრდება და ამის მერე რა იწყება? აბა ნახოთ თქვენს ურთიერთობაში. კი ბატონო, გასაგებია ეს ყველაფერი, მარცხდება. კოშკი გამოჩნდა აქ. დიდი საშიშროება. და აი, რაც უნდა დამთავრდეს, ის მთავრდება, ხო გესმით? ეს არის დასასრულის კარტი, აი ეს არის თქვენი დასაწყისის და აი იმდენად რადიკალურად განსხვავდება აი ეს ზედა ნაწილი, ბედნიერი და ეს კიდე როგორც წყალქვეშა დინებები. რაც უნდა იცოდეთ, რაშიც უნდა გაფრთხილდეთ. თქვენს ბედნიერებაზე ილაპარაკეთ ცოტა, იმიტომ რომ მოშურნე გეყოლებათ ძალიან ბევრი. Და ამ მოშურნე ადამიანისგან შეიძლება ემოციური გარღვევაც კი მიიღოთ, ნერვიულობა, დიდი სტრესი. გესმით? ხო და აბა ნახოთ ერთი სამი არკანი. თქვენი მოშორნე ადამიანი, აი ეს კონკრეტული პიროვნება, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო ამ მოშორნე ადამიანს, როგორ ხედავს? ხო, მცდელობაშია ეს ადამიანი, რომ რაღაცნაირად მარტო თქვენს მიმართ კი არ არის ასეთი, საერთოდ ბუნებით არის აი ესეთი პარაზიტი.
ნახოთ აბა, მისი ცხოვრება. ეს ადამიანი აშკარად არ არის ბედნიერი. Ამ ადამიანს რაღაც აწუხებს. Ამ ადამიანს აწუხებს ენდოკრინული სისტემა და მთლიანად აი ეს სისტემა იმდენად არის არეული, რომ ეს ენერგეტიკული არხები. Მას ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის პრობლემა აქვს და სასურველია თუ თქვენ გყავთ ახლობლობაში აი ესეთი ადამიანი და თუ ეჭვი გაქვთ ახლა ვინმეზე ვიზედაც აი ახლა მე ვსაუბრობ. Urciet, რომ სანთელი დაანთოს. Სანთელი დაანთოს და მოინანიოს თავისი ცოდვები. Აი ნახეთ. Სანთელი დაანთოს ჩემო კარგებო, ეს უშველის მისი სულის გაწმენდას. Კი ბატონო, ეს ჩანს როგორც მაგიური ქალი. Ნახეთ. Მაგიური ქალი. Ასე რომ ჩემო კარგებო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და ვისაუბრეთ რაზე. Კონკრეტულ პიროვნებას თქვენს მიმართ როგორი გრძნობები აქვს, რას ფიქრობს ურთიერთობაში დაბრუნებაზე, მისთვის რა არის პრიორიტეტული, არ ნამდვილად მისთვის პრიორიტეტული არის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი და ნუ თქვენ ყავხართ გვერდით და დარწმუნებულია რომ აი კარგად იქნებით, მაგრამ იმდენად დარწმუნებულია რომ ის ვერ ამჩნევს ესე იგი წყალქვეშა დინებებს, როგორ მუშაობს მესამე პირი, აი ზუსტად აი ამაზე იყო რა მთლიანად აგებული ეს ჩვენი გაშლა. Მესამე პირი, რომელიც მარცხდება აი ამ თქვენი ძალიან ისეთი დიდი კარგი სიყვარულით და კარგი ურთიერთობით. Მინდა გაჩვენოთ აი ეს პროგრამა. Როგორ არ გაჩვენოთ და დაე მოხდეს თქვენი დაპროგრამება, რატომაც არა თქვენი მომავლის დაპროგრამება უბრალოდ. Თქვენი კი არა, თქვენი მომავლის დაპროგრამება. Აი ეს საკურთხეველი. Საკურთხეველი. Როგორ იყო? Ხო, აი ეს თქვენი ძალის ხმება ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის, თუ გინდათ აი ორ-ორი დასკრინეთ და შეინახეთ. ძალის ხმება ამ მამაკაცის შენარჩუნებისთვის, მართლაც ბრძოლა მოგიწევთ. ბრძოლა მოგიწევთ, რამდენადაც ის მესამე პირი ძალიან სერიოზულად ურევს თქვენს ურთიერთობას. ეს ჩანს თქვენ გაძლიერებული და საკურთხეველი და ეს პიროვნება კიდევ აი ესე. აი ესეთნაირად გამოჩნდა ეს არგანები. Დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. აი კონკრეტული პიროვნება, რომელიც თქვენი ბედია და საკურთხეველი. ჯვრის წერა. დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, ტაროსთვის. Და თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383, ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Ფესავე შეკითხვებზე, აი ესე ტაროსთან დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. უშუალოდ იმ შეკითხვებზე, რა შეკითხვებით გაწუხებთ და რაზედაც გინდათ რომ გაიგოთ პასუხები. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.